Ախաչեն, კიდევ ერთხელ უბრუნდებით ხულოს, სადაც კურორტ ბეშუმში დღეს შუამთობის დღესასწაული იმართება. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ჩვენ კურორტ ბეშუმს. ამიტომ ჩემო მეგობრებო, ბევრი ხარ და იმიტომ ყვირივარ, რომ მოგაცდინოთ ხმა. მაგრამ ბაკალი ხალხი ხარ და მე ერთი რამ მინდა გითხრათ. აგერ დგავარ მე. იქიდან კი არ მოგმოგვართავთ რაღაც გორაკიდან. იყურებთ ქვემოდან ზემოთ. Ჩვენ ხარ ზემოთ, ორ ქვემოთ. იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის ვიყოთ თქვენი ერთგული მსახურები, თქვენი გზამკვლევები, თქვენი ყველანაირი დარდის გამზიარებლები, თქვენთვის და თქვენთან ერთად ნამდვილად ჩვენ შევქმნით უკეთეს ქვეყანას, შევქმნით უკეთეს საქართველოს, ჩვენი შვილები იქნებიან ბედნიერები, ჩვენ შემდგომ გამარჯვებას ვერაფერი წინ ვერ დაუდგება და ჩვენ აუცილებლად გავალთ სამშვიდობოზე, როგორც არასდროს აღარ დარწმუნებული ამაში. და ბოლოს მინდა გითხრათ, საქართველოს მთავრობა არ ყოფილა ასეთი ძლიერი. მე შეგახსენებთ, ეს იყო ხულოს რაიონი ბეშუმი, სადაც შუამთობის დღესასწაული იმართება და შეჭრებელ მოსახლეობას მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა. მე ასევე შეგახსენებთ, რომ ირცოტა ხანში ელოდებიან ბიძინა ივანიშვილსაც.